ამასობაში ანზოროდიშვარია შემოგვიერთდა და ეზოთერიკოსი, რომელთან ერთადაც გავარკვევთ თუ როგორი იქნება ზოდიაქოს თითოეული ნიშნისთვის ცხელი აგვისტოს თვე. დილამშვიდობისა. პერიოდი არის ყველასთვის დილამშვიდობისა. გამორჩეული აგვისტო. ყველა ველოდებით რომ იქნება ჯადოსნური. რა მაგარია. ეს ენერგიები აგვისტოსთან ახლავს და სხვათა შორის ასტროლოგიაში ხო უცნაური რაღაცები ახალი წელი ბევრჯერ გვაქვს ხოლმე და შესაბამისად ერთ-ერთი საახალწლო პერიოდი, ეს თქვა განახლების ენერგიის მაჩვენებლებით აგვისტოშიც გვაქვს შუაში, ამიტომაც ეს სულიერი განახლების დრო არის, რასაც ყურადღება უნდა მიექცეს. მოდი ახლა დავიწყოთ კონკრეტულ ზოდიაქოს ნიშნებსა და მერე უფრო ფართოდ გავშალოთ თვის მნიშვნელობას. ზოგადად თვის სირთულე მდგომარეობს პირველ ნაწილს, შუა ნაწილამდე, ხო 15 რიცხვამდე. მეორე ნახევარი შესაბამისად უფრო ჰარმონიული და მშვიდია. პირველი პერიოდი გამორჩეული არის იმით, რომ არ უნდა მოხდეს მნიშვნელოვანი გარიგებები და შესყიდვები ისეთი ნივთებისა, რაც ჩვენ ამ შემთხვევაში არ გვჭირდება, ან ხელს ვუაწერთ კონტრაქტებს და ასე შემდეგ, რომელიც შემდეგ პრობლემურდება. ამიტომაც კონტრაქტები და ხელშეკრულებები გადავდოთ მეორე ნახევარში. ვერძებისთვის ეს პერიოდი გამორჩეულია ნამდვილად, იმიტომ რომ ცეცხლოვანი ენერგიები მათ აძლევს საშუალებას, რომ გარკვეული განცხადებები გააკეთოს და ეს განცხადებები შეიძლება მათ საწინააღმდეგოდ იყოს გამოყენებული. ძალიან მნიშვნელოვანია პარტნიორული სასიყვარულო სექსუალური ურთიერთობები, იმიტომ რომ აქ მათ ელოდებათ ცეცხლი და ქარი, შეიძლება ესე ითქვას, ამიტომ ცოტა მშვიდად უნდა იყვნენ, იმიტომ რომ მაინდა-მაინც ქაოსის მომტანი იქნება აი ეს პერიოდი. თუ პარტნიორული ურთიერთობა უკვე არის, არ უნდა მოხდეს ზედმეტი შელაპარაკებები და აგრესიისგან თავი უნდა შევიკავოთ ვერძებ. ესე იგი ზედმეტად არ უნდა გაგვივდეს ესეც. თავი შეიკავოს არ იქნება ურიგო ზოგადად ჩვენ. მაგრამ ეს იქნება მათთვის, ესეთი ნეგატივის მომცველი, მაგრამ კარგი რაშია. ფინანსური და კარიერული კუთხით. აი ამ მიმართულებებით მათ ექნებათ ისეთი შემოთავაზებები, გეგმები, ენერგია, ახალი იდეები, სადაც საკუთარი თავის რეალიზებას კარგად მოახდენენ. სულლების ასრულების პერიოდი და მოქმედების დრო არის 15 აგვისტოს შემდეგ. გადავიდეთ უკვე მშვილდოსნებს. ეს ზოდიაქოს ნიშანი ამ პერიოდში განსაკუთრებულ კარმულ პერიოდს განიცდის. ეს ნიშნავს, რომ ნგრევა განახლების პერიოდი. ნგრევა წარსულში იყო, განახლება აცი იქნება. შესაბამისად, აგვისტო არის ბირთვის პერიოდი, სადაც იდება ყველაფერი ის მნიშვნელოვანი, რაც შემდეგი ნახევარი წლის მანძილზე იქნება მათ ცხოვრებაში აქტუალური, აქტიური, ფორმირებული და ეს ეხება თითქმის ყველა სივრცეს და სფეროს, რომელშიც ისინი მოქმედებენ და ერთი მთავარი რჩევა არის, რომ ნუ შეეშნებათ წინააღმდეგობების, ეხლა სწორედ ის დრო არის, როცა რქები არ აქვთ, მაგრამ რქებით უნდა გავიტანოთ გარკვეული საკითხები სწორ ადგილებში. აი, მშვილდოსნის ერთი წარმომადგენელი ყავს სტუდიაში. მე მაყოფილი ვარ. რაც თავარია მაყოფილი. ინფორმაცია. რაც შეეხება ლომებს. ეს, მათი პერიოდი არის, ახლა აგვისტო და შესაბამისად მათ აქვთ ეს ენერგია, ლიდერობა, ძალა, უფლება და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ყველაფერი მთლად ესეთი მოდი ეს დავარქვათ ნათელიც არ არის ყველაფერი, იმიტომ რომ გადამეტების, გადაწვის მაღალი ალბათობა არსებობს, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ აგვისტოში დამშვიდება, სულიერი მოწესრიგება, დასვენება ვერ მოახერხა შინაგანი ბობოქრობის გამო. თუ ეს პერიოდი გატარებული იქნება ესეთი აქტიურ ენერგეტიკულ ველში, შეიძლება ვთქვათ, რომ მალე ეს ადამიანი ენერგეტიკულად, ვთქვათ, ჩაქრება. გამოფიტული შეხვდები სექტემბერს, ამიტომ კარგად დაისვენე მარიამ. ამიტომ არ ჩავქრეთ, კარგად უნდა დავისვენოთ, მოვახერხოთ ამ ენერგიების დამშვიდება, იმიტომ რომ ლომებს ახლა არაფერი არ ასვენებ. აი ყველაფერი აძლევს ცეცხლს და ენერგიას, ემოციებს, განცდებს, სურვილებს, თითქოს დიდი მოლოდინები არის და ეს მათ ეხმარება. თუ კარგი პერიოდია, შემიძლია ვთქვა, თითქმის ყველგან წარმატებული იქნება, მაგრამ მეტი ყურადღება სულიერები ხარს. ნამდვილად და საშვებულება პერიოდის გამოყენება სწორად.
რაც შეეხება ცეცხლის ნიშნებს, ზოგადად რო ვთქვათ, მინიმალურამდე უნდა იყოს დაყვანილი აგრესია. ეს ყველას ეხება, ვინც ეგ მე მგონი არა მხოლოდ აგვისტოში, არამედ მთელი წლის განმავლობაში არა, ყველა ხანდახან კარგია, როცა აგრესიული არის მნიშვნელოვანი. ხანდახან კარგია, როცა აგრესიული ხარ, მაგრამ აი ეს პერიოდი არის ისეთი, როცა მაინდა-მაინც არ არის მიზანშეწონილი. რაც შეეხება შემდეგ ზოდიაქოს ნიშნებს, ეს არის უკვე მიწის ნიშნები, რაც შეეხება კუროს, ეს მათთვის არის იდეალური პერიოდი, რომ შინაგანი ენერგიები, შინაგანი განცდები დააბალანსოს, ფინანსური კეთილდღეობები დააბალანსოს, გათვალოს გარკვეული პერსპექტივების სამომავლო, დაიწყოს ეტაპობრივი მუშაობა. მოკლედ, კუროებისთვის აგვისტოს პერიოდი არის ისეთი, სადაც თვითონ იწყობს კარგ ცხოვრებას სამომავლოდ. კუროსთვის ყოფილა ეს აგვისტო ან ზორი? ეხლა გადავიდეთ ქალწულებისთვის, რომელთაც ასევე საბედისწერო არის ეს პერიოდი და საბედისწეროში გულისხმობ არ არამედ ცუდს, არამედ დიდ ტრანსფორმაციას, აი სულიერი შფოთვა, აი შინაგანი ემოციები, განცდები, რომელიც გეუბნება, რომ აი ხა რასაც აკეთებდი აქამდე, ან უნდა გადატვირთო და სხვანაირად უნდა გააკეთო. მოკლედ ისეთ სიარული და ისეთი ფიქრი, ისეთი მუშაობა, როგორც აქამდე ქონდა, არაფერს არ შეიძლება. რაღაც უნდა შეიცვალოს. ამიტომაც ამ აგვისტოში ეს ყველაფერი იქნება ასე ვთქვათ, გამოხატული, წინ წამოსული და იქნება გასაგები უკვე ჩვენი ქალწულებისთვის, რა უნდა აკეთონ შემდეგი ნახევარი წლის მანძილზე. სამუშაო პროცესში, ხო? რაც შეეხება თხის რქებისთვის პოზიტიურია პერიოდი, ენერგიები ჰარმონიულად მუშაობს, მათი ძალა უფრო ინტენსიურია, უფრო მარტივად ახდენენ საკუთარი იდეების და სურვილების რეალიზებას, გაუჭირდებათ დასვენება, იმიტომ რომ მეტად სასიკეთო პერიოდები არის მათთვის და შეიძლება გარკვეული ისეთი წამოწყებები ქონდეს, რომელიც სხვებსაც დაეხმარება და საკუთარ თავსაც სარგებელს მოუტანენ ამით. გადავიდეთ ჰაერის ნიშნებზე, იმიტომ რომ მათთვისაც მნიშვნელოვანი არის ეს პერიოდი, განსაკუთრებით ტყუპებისთვის და მათთვისაც საბედისწერო პერიოდია, იმიტომ რომ იცვლიან პარტნიორებს, იცვლიან კარიერული კუთხით მიმართულებებს, იცვლიან აზრს, ცნობიერებას ამ შემთხვევაში სამყაროს აღქმისა, იცვლება ძალიან ბევრი რამ მათთვის პოზიტიურად. აქედან გამომდინარე, ვისაც ეს ვიცი ხა დაუჯახებული ტყუპებია, იმას არ ნიშნავს, რომ მეუღლეს დაშორდება, ან რამეს გაუკურკულობ პირიქით. რაც აწუხებდათ აქამდე, სადაც შფოთავდნენ, რაც პრობლემატური იყო მათთვის, აი ამის გადაფასება მოხდება აგვისტოში და მეტი ენერგია ექნებათ მათ. მნიშვნელოვანი და განსაკუთრებულად საინტერესო იქნება ჩვენი მერწყულებისთვის, იმიტომ რომ ის ენერგია, რომელიც აგვისტოში მოდის, მთლიანად გადატვირთავს მათ ფსიქოემოციურ მდგომარეობას, რაც ჭირდებათ და შესაბამისად მნიშვნელოვანი იქნება და კარგი იქნება მათთვის აქტიური დასვენება. აქტიურ დასვენებაში გულისხმობ, რომ ბოლომდე აგვისტოში დაიღალონ, რაც შეიძლება ეს ენერგია გამოანთავისუფლონ, იმიტომ რომ ენერგია განსაკუთრებულად ბევრი აქვს, მოჭარბებული აქვს და საკუთარი თავი ვარ დაიზიანონ, მაქსიმალურად აქტიური დასვენების პროცესი უნდა შესთავაზონ საკუთარ თავს. ამ შემთხვევაში სასწორებისთვის აი აქაც არის გარკვეული კრიტიკული ველი შექმნილი ჭორებისა, ინფორმაციის სწრომასთან, არასწორი გაგება ინფორმაციის და აღქმის, მაგრამ ძირითად შემთხვევაში მაინც პოზიტიური პერიოდად ითვლება. კონკრეტული მიმართულებები ეს არის ჯანმრთელობის გაუმჯობესება, ფსიქოემოციური ენერგიის მოწესრიგება და გარკვეული შემოთავაზებები, რაც წარსულში იყო და არ იყო განხორციელებული, აი ამის განხორციელება უკვე 15 რიცხვის შემდეგ. ეხლა გადავიდეთ ბოლო და ტკბილ ნიშნებს, ეს არის წყლის ნიშნები და შესაბამისად აქ გამორჩეული ნიშანი ყავს თევზები, აი ამ პერიოდის მანძილზე, იმიტომ რომ მათთვის არის მობრუნება გარკვეული დაუმთავრებელი საქმეების, ურთიერთობების, განცდების, ამოუთქველი ემოციების, რესტარტის მდგომარეობა, განახლების პროცესი მიმდინარეობს მათთან და ვერ ვიტყვით, რომ პოზიტიური იქნება თუ ნეგატიური იქნება, კოკასაშიგით რაც არის იგივე გადმოდინდების, აქ ეს მიმართულება ჩვენ გვაქვს, ხოლო ეს ყველაფერი ნაწილდება, რა თქმა უნდა, კირჩხიბებზე, სწორედ კირჩხიბები დათბებიან, გალღვებიან, გაძლიერდებიან და იგრძნობენ რამდენად სასიკეთო ყოფილა ეს პერიოდი მათთვის, მეტი დაცულობის შეგრძნება, მეტი ინიციატივები, მეტი სურვილები, სწორი ნაბიჯები გადაიდგას მომავლის საკეთილდღეოდ და აქ ჩვენ არ შეგვიძლია მორიელებს არ ვუთხრათ ის, რომ
ყველაფერი კარგად იქნება. კი, აგვისტო ზოგადად რთული პერიოდი არის ყველასთვის და ბევრი კითხვის ნიშანი იქნება სამსახურთან დაკავშირებით, ურთიერთობებში, ფინანსების მიმართულებით, მაგრამ ამან არ დაგსტრესოთ, ყველაფერი კარგად იქნება, დამშვიდდება, თავს ნუ დაიტანჯავთ წინასწარი განცდებით აგვისტოში. მიმოვიხილეთ, ასე თუ ისე მივიღეთ ყველა საჭირო ინფორმაცია, რაც უნდა გავითვალისწინოთ, მაგრამ სექტემბრის თვე ძალიან საფრთხილო თვე იქნებაო, ამას გვაფრთხილებდი ანზორ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში და მოკლედ აგვისტოს ტენდენციებზე კიდევ ერთხელ რომ ვისაუბროთ და შემდეგ რომ მოვყვეთ ეს დაბნელების დედოფანი, რომელიც სექტემბერში გველოდება, როგორ უნდა გავიაროთ და როგორ გავძვრეთ ბოლომდე ისე რომ უსაფრთხოდ აღმოჩნდეთ მოკლედ მეორე მხარეს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მოგესალმებით. რაც შეეხება აგვისტოს, რა თქმა უნდა, ინტენსიური ენერგიები არის სამყაროში, ძლიერი, აგრესიული ხასიათის და შესაბამისად ეს ყველა ჩვენგანზე, ყველა ზოდიაქოს ნიშანს და ადამიანზე ასე თუ ისე მოქმედებს. მის ემოციებზე, შინაგან ინტერესებზე, განცდებზე, განწყობებზე და პირველი ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, რომ აი ამ ენერგიების მართვა უნდა შევცვლოთ და ვისწავლოთ, იმიტომ რომ აგრესიული ფონი მაქსიმალურად მოიმატებს და უნდა დაუწიოთ აი ამ ფონს. განსაკუთრებით აგვისტოში ჩვენ ახლა სპორტით ვკავდებით და არის ეს მიმართულებები, როცა თავგადასავლები გვაინტერესებს, მაგრამ ეს თვე არის ისეთი, სადაც სიფრთხილე არ გვაწყენს ამ შემთხვევაში და უნდა ვიცოდეთ, რომ ექსტრემალური მიმართულებებისგან თავის შეკავება ცუდი ნამდვილად არ იქნება აგვისტოს პერიოდში. რაც შეეხება ორ ნაწილად დავყავით ჩვენ აგვისტო, ეს არის 12-13 რიცხვამდე, სადაც პერიოდში გარკვეული ხელშეკრულებების მიმართულებით ენერგია ზოგადად ისეთი მოქნილი არ არის, როგორიც უნდა იყოს და პრობლემურდება სიტუაციური წყობები თუ განხორციელებას ვეცდებით და შინაძენებს გავაკეთებთ ან რამე მნიშვნელოვან წამოწყებს გავრისკავთ ცხოვრებას, ესე ვთქვათ. ხოლო მეორე, უკვე ესე ვთქვათ, 14-15 რიცხვის შემდეგ მეტად უფრო პოზიტიური პერიოდია სიახლეებისთვის, წამოწყებებისთვის, გამორკვევისთვის და უკვე იმ ცოდნისთვის, რაც გვჭირდება. აგვისტოში კიდევ მნიშვნელოვანი ამბავი არის ის, რომ სიყვარულის მიმართულებებით, ანუ პარტნიორული სასიყვარულო ურთიერთობების კუთხით არის ძალიან მაღალი ალბათობა არასერიოზული ურთიერთობებისა და არასწორი ადამიანების გამოჩენის, რომელსაც ასე ვთქვათ დამალული ექნება თავისი ნამდვილი სახე და სხვა სახით შეიძლება რომ წარდგეს, რადგანაც ლომის პერიოდი გვაქვს და გვექნება ამ პერიოდის მანძილზე კიდევ საინტერესო არის ის, რომ ადამიანს ეძლება უნარი სწორად მეტყველების, არტისტიზმის, ხო, გამოხატვის თავისი ემოციების, ენერგიის და ასე შემდეგ. და ეს თეატრალური წარმოდგენები, როგორც ამ შემთხვევაში პირად ცხოვრებაში, ასევე სამსახურებრივ მიმართულებებით და ცხოვრების სფეროებში გამომჟღავდება და შეიძლება ითქვას, რომ ყველაფერს, რასაც ვხედავთ, აღვიქვავთ და გვესმის, არ არის რეალობასთან ახლოს, შეიძლება ეს იყოს ის სცენა, სადაც ვიღაცები თავის პატარა როლებს თამაშობენ, ამიტომ ყურადღებით ვიყოთ ამ მიმართულებით. რაც შეეხება სექტემბერს, ზოგადად კიდევ აქ დასამატებელის რომ აგვისტო ყოველთვის რთულია საქართველოსთვის, ესეთი კავშირი აქვს საქართველოს და აგვისტოს ერთმანეთთან. აი ამ წელს და აი ამ პერიოდში ესეთი სირთულე არ გამოირჩევა ჩვენი აგვისტო, რაც ძალიან გვახარებს, მაგრამ ასე თუ ისე მაინც არის ესეთი საფრთხილო პერიოდი. სექტემბერში ჩვენ გველოდება დაბნელებების დერეფანი და მოდი ეს დავარქვათ, რა არის დაბნელება. დაბნელებების დერეფანი არის ორი წერტილი, სადაც დაბნელებიდან დაბნელებამდე, სადაც ეს ორი მაგნიტური ველი იქმნება და ეს ამოგდებული სივრცე არის ყველა ასე ვთქვათ, ნორმალური დროისგან და ამ პერიოდში განვითარებული მოვლენები განსაკუთრებულ ძალას და ენერგიას იძენს. განსაკუთრებულად ვისაც უნდა რომ საქმე არეულად, რთულად წაუვიდეს და ასე ვთქვათ, უყვარს თავგადასავლები და ასე შემდეგ, სწორედ ამ პერიოდში უნდა განახორციელოს თავისი წამოწყებები, იმიტომ რომ
არ მოასვენებს ამ შემთხვევაში ეს ქაოსური ენერგიები. ჩვენ ესეთი დრო გვაქვს 6 რიცხვიდან, 6 სექტემბრიდან 22 რიცხვამდე. ეს მე გეუბნებით როგორ მოქმედებს, ეს 7 და 21-ში არის ზუსტად, მაგრამ ვიცით რომ დაბნელებების ენერგია მოქმედებს ცოტათი უფრო ადრე, ვიდრე უკვე ცაზე შესამჩნევი იქნება და ეს პერიოდი განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის 4 ზოდიაქოს თითქმის ყველასთვის, მაგრამ განსაკუთრებით ეს არის მნიშვნელოვანი თევზებისთვის, ეს არის მნიშვნელოვანი ქალწულებისთვის, ასევე რა თქმა უნდა ტყუპებისთვის, მშვილდოსნებისთვისაც მნიშვნელოვანი პერიოდი შეიძლება ესე ვთქვათ ჩავთვალოთ და ნამდვილად მნიშვნელოვანი იქნება ვერძებისთვის და სასწორებისთვის. ნუ რაღა დარჩა უკვე 6 ჩამოთვალეთ და სწორწეხებად, მაგრამ ხილად უნდა იყოს განსაკუთრებით ეს ზოდიაქოს ნიშნები. რადგანაც ეს პერიოდი არის საგვარეულო მიმართულებით და შრომის მიმართულებით, პირველი რასაც უნდა ველოდოთ ეს არის რელიგიური მიმართულებებით ცვლილებები სამყაროს გულისხმობ ამ შემთხვევაში არა მარტო საქართველოს მარტო სკანდალებით შემოვიფარგლებით დანარჩენი მსოფლიო რაღაც სიახლეებს ამ შემთხვევაში განახორციელებს იმის და მიუხედავად რომ ადამიანის შინაგანი ემოციები, განცდები, სურვილები, თვითგამორკვევა, აი ეს ყველაფერი მეტწილად შეიცვლება, ახალი ინტერესები გაუჩნდებათ, თევზები ამთავრებენ დიდ კარმულ პერიოდს, მტანჯველ შემზღუდო პერიოდს და ბოლო ეს თქვათ მომენტებია, სადაც უნდა თქვან რისგან უნდათ განთავისუფლება და არის შრომითი მიმართულებით ძალიან დიდი ცვლილებები. ეს შეიძლება იყოს ანაზღაურების კუთხით მსოფლიო სისტემის ცვლილება, მათ შორის საქართველოში ფინანსური თვალსაზრისით ვალუტის ამ შემთხვევაში რაღაცა მნიშვნელოვანი გარდაქმნები, ხელშეკრულებები და საქმეების წარმოება და ახალი ინტერესები. მოდი ეს თქვათ ყველა ორგანიზაციისთვის, რაც დღეს საქართველოში არსებობს, იქნება რაღაცეთი განმაახლებელი ახალ სიტუაციაზე მოსარგები პერიოდი, სადაც მოგვიწევს ყველას რომ რაღაც სიახლეები მივიღოთ. ანუ ზოგადად სექტემბერი ყოველთვის სიახლეებით არის ხოლმე დატვირთული, იწყება სკოლა, უნივერსიტეტი, სამსახურშიც რაღაც ყოველთვის რაღაც ახალსელოდები, იმიტომ რომ ახალი წელი იწყება შესაბამისად. როგორ უნდა გავიაროთ დაბნელებების დერეფანთან ერთად აი ეს სიახლეები, რომელიც სექტემბერს ისედაც ყოველთვის თანახლავს ხოლმე. ხშირად გვინდა თუ არ გვინდა გვიწევს ჩართვა მაინც სხვადასხვა საქმიანობაში, სხვადასხვა აქტივობაში, იმის მიუხედავად რა პერიოდი ემთხვევა ცირა 5 აგვისტომდე, ბოდიშით 5 სექტემბრამდე უნდა დავამთავროთ მოსამზადებელი პერიოდი და შესაბამისად ეს დრო სრულად საკმარისია იმისთვის, რომ შევმოსოთ ჩვენი ბავშვები და მოვყიდოთ ყველაფერი ის, რაც მათ სჭირდებათ, მოამზადოთ მათი ფსიქოლოგიური, ემოციური მდგომარეობა, შევიტანოთ განაცხადები თუ ასე შემდეგ, რაც არის მოსახერხებელი. მნიშვნელოვანი პერიოდი იმის, რომ ეს საქმეები გავაკეთოთ, ხოლო აი ამ პერიოდში დაბნელებების დერეფანში უნდა დავისვენოთ მაქსიმალურად და რამე აქტიური არ უნდა გავაკეთოთ, იმიტომ რომ გამოცდილება მაჩვენა, რომ ყოველთვის აი ამ პერიოდში განხორციელებული მოქმედებებს აქვთ განსაკუთრებული გრძნობიარე ზემოქმედება მომავალზე. რაც შეეხება ხა სკოლა იწყება და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა, ვინც პირველად შედის სკოლაში, მათთვის სტრესული იქნება ისედაც, მაგრამ ვინც უკვე უბრუნდება ამ ყველაფერს, მათთვის პირველი შესვლა არ არის აი სასწავლო მიმართულებებში, ამიტომ აქ დაზღვეულებია. რაც შეეხება განეიტრალება მსგავს სიტუაციების ყოველთვის შეიძლება. ანუ პირველ რიგში ეს არის აქ აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ რადგანაც საგვარეულო საკითხები, ჩვენი საგვარეულო პრობლემატიკა ენერგეტიკული თვალსაზრისით აი ამ პერიოდში უფრო აქტიური და ხილული გახდება, გარკვეულ ოჯახურ მიმართულებებით გამოიკვლება რაღაც ნეგატივები, რის გასწორებაც მნიშვნელოვანია, თუ აი ამ სწორ ემოციებს ამოვთქვათ, აი აგვისტომდე უბრალოდ 5 სექტემბრამდე ჩვენ ემოციებს არ დავიგროვებთ, ენერგიას ამოუშვებთ, ვეცდებით რომ გავთავისუფლდეთ იმ ნეგატიური ენერგიებისგან, განცდებისგან, ფიქრებისგან, ანუ ეს ჩაბუდებული ემოციები არ გვექნება. 14 აგვისტოდან 5 სექტემბრამდე ჯობია რომ აი ამ პერიოდში მაგრამ აუცილებელია გასუფთავება და გაწმენდა ენერგეტიკის და ემოციებისაც, იმიტომ რომ როცა ენერგია შიგნით არის შეკრული და ბოროტუ ნეგატიური, შესაბამისად ამ ყველაფერს ამძვინვარებს და აბობოქრებს
დაბნელებების დერეფანი, მაგრამ როცა არ გვაქვს ეს ენერგია და ვართ რა პერიოდი გრძელდება, რომელი რიცხვიდან რომელ რიცხვამდე გრძელდება ეს დერეფანი, ესეც რო ზოგადად გრძელდება 7-დან 21-მდე. სექტემბერში, 7 სექტემბრიდან 21 სექტემბრამდე, მაგრამ მე ვიტყოდი 5-6-დან 22-23. ცოტა უფრო ადრე ვიწყებთ მზადებას. გადარიგი დავიჭიროთ და იქით მეორე მხარესაც 1-2 დღე მივცეთ. რაც შეეხება ესეთი მოვლენები, ჩვენ ვიცით, რომ წელიწადში ორჯერ მაინც ხდება, ამიტომ რაღაც განსაკუთრებული საშიში და საფრთხის შემცველი პერიოდი არ გვაქვს. ყოველთვის არსებობს რეტრო, ასე ვთქვათ, მოძრავი პლანეტების სამყაროში, სულ გვხვდება დაბნელებების დერეფნები და ასე შემდეგ. ამას სამყაროსთვის მოაქვს განახლება, სიკეთე, რაღაც მიმართულებით გადაწყობა, ეს არ არის საშიში და დასაფეთებელი ამ შემთხვევაში და ცუდი მოვლენების შექმნისთვის. მოსამზადებლად ინფორმაციას გვაძლევთ. აქ მთავარი არის, რომ სწორად ვიმოქმედოთ და სწორად განვახდეთ. ესეთი მომენტები არის განახლება, რესტარტისთვის სწორ. ვისთვის იქნება შედარებით რთული ეს პერიოდი, შენ უკვე ჩამოგვითვალე ეს ზოდიაქოს ნიშნები. ყველაზე კარგი პერიოდი ამ დროს რომ ზოდიაქოს ნიშნებს შეიძლება გქონდეთ. აი თუნდაც მაგალითად სექტემბრის აი ამ რთულ მონაკვეთში ყველაზე მშვიდად რომელი ზოდიაქოს ნიშნები უნდა იყვნენ. ეს მაინც ინდივიდუალური არის და დაკავშირებულია. ჩვენ ხო ზოგადად საუბრობთ ახლა და არა ინდივიდუალური რუკის მიხედვით ამ შემთხვევაში და ენერგიების კუთხით, მაგრამ ესეთ რო გამოვყოთ მეტწილად უფრო სასიკეთო პერიოდი, რა თქმა უნდა იქნება მიწის ნიშნებისთვის. ეს არის კუროები, თხის რქები და ამ შემთხვევაში ქალწულისთვის, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ ეს პერიოდი ყველასთვის დადებითი არის, ვისაც უნდა დიდი ცვლილებები საკუთარ ცხოვრებაში, მზად არის ტექნოლოგიური განვითარებისთვის თუ ახალი ინტერესების შემოსვლისთვის თავის ცხოვრებაში, არ არის გამყარებული ეს ინიციატივებში და უნდა სიახლეები, უნდა კარგი ცხოვრება, უნდა ბედნიერი რო იყოს, აი მათთვის ყველასთვის კარგი პერიოდი. ხოლო ვინც წარსულს ეჭიდავება და ხელიდან ვერ უშვებს განცდებს, ემოციებს, ფიქრებს, წყაებლებს, შეჩვენებებს, აი ნეგატივს ეჭიდავება, მათთვის რთული იქნება ეს ბოლო წკეპლის გადარტყმა არის, რომ აბა დააგდეთ ძვალიო. აი ზოგ ფინანსური კუთხით როგორი პერიოდი იქნება სოფლიოში თუ საქართველოში? პირველ რიგში ჩვენი ქვეყანა გვაინტერესებს და შემდგომ შეგვიძლია სოფლიოზეც განვითარება. და სიყვარულზეც რომ 1-2 სიტყვით სასიყვარულო ურთიერთობების კუთხით რამდენად კარგი პერიოდი იქნება. კი ბატონო. სასიყვარულო ურთიერთობები, როგორც აღვნიშნე, აგვისტოდან მომდინარეობს და სექტემბერში გადადის და შესაბამისად არასერიოზული პერიოდია ახალი ურთიერთობების წამოსაწყებად, გრძელვადიანების. გადავდოთ სექტემბრის. კი, მაგრამ მოკლევადიანი ურთიერთობები, გასართობი ხასიათის და ბედნიერების მომტანისთვის, რა თქმა უნდა. დაისვენეთ და გაერთეთ აგვისტოში ეს პერიოდი არის ძალიან კარგი, თუმცა მაღალი არის კი ემოციური მიჯაჭვულობებისა, ამიტომაც აი ამ კუთხით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ ადამიანებთან სწორი ემოციური კავშირი დავიწყოთ. ახალი ურთიერთობების დაწყება მაინდა-მაინც მიზანშეწონილი არ არის, უკვე 21 სექტემბრის შემდეგ შეგვიძლია ამ მართულებით ვიფიქროთ. რაც შეეხება საქართველოს ფინანსები, ამ შემთხვევაში ფინანსური და პოლიტიკური მდგომარეობა ეს ორივე კავშირში არის, ვითარდება სწორი მიმართულებით და მიდის გარკვეულ განახლებებში, რაც დაეხმარება თანთანობით ეკონომიკური ზრდა საქართველოში სწორად წავიდეს ეს პლანეტებში კარგად ჩანს, ამიტომ მაგ კუთხით პოზიტივი გვაქვს, თუმცა სექტემბერ-ოქტომბერში იქნება გარკვეული ცვლილებები, სიახლეები საქართველოსთვის, რაც კარგი იქნება, იმიტომ რომ ყველა სიახლეს გვაძლევს რაღაც ახალ ინტერესებს. რა კარგია. სამი მთავარი რჩევა, რომელიც უნდა გაითვალისწინოს ზოდიაქოს ყველა ნიშანმა სექტემბერსა და აგვისტოში. თავის შეკავება და მინიმალურამდე დაყვანა რისკის, როგორიც არის, ასე ვთქვათ, სიჩქა, ანუ აზარტულობის და მოდეს დავარქვათ თავგადასავლების მიმართულებით სიფრთხილე უნდა გამოვიჩინოთ. მაღალი არის ალბათობა იმისა, რომ ემოციები ვერ გავაკონტროლოთ, ამიტომ აი ამ კუთხით გვჭირდება სიმშვიდე. მეორე მთავარი ამბავი არის, რომ მოემზადეთ იმისთვის, რაც ნამდვილად გინდათ და განთავისუფლდით იმისგან უკვე აწდამარადის, რაც აღარ გინდათ თქვენ ცხოვრებაში რომ იყოს
და ალბათ მესამე და ყველაზე მნიშვნელოვანი რჩევა, რასაც ჩემგან იქნება, ეს არის მეტი კავშირი სტიქიურ ენერგიებთან, იმიტომ რომ ჩვენ დასვენება გვგონია ის, რომ დასვენება ეზოთერიულობით და სხვანაირად განისაზღვრება, თუმცა მეტი კავშირი რასთან? მიწასთან, ეცადოთ ფეხშველი ვიაროთ და შევიგრძოთ მის ენერგია, როცა ვიცურავებთ წყალში მაინდა-მაინც მარტო ეს არ არის, შევიგრძნოთ მის ენერგია, სწორი ჩასუნთქვა, მოსუნთქვა და აი ამ ენერგიებში, ამ სივრცულ განცდებში თუ ჩვენს თავს დავიკავებთ, დავიჭერთ და ვიგრძნობთ ცეცხლთან ურთიერთობას მათ შორის, ჩათვალეთ, რომ თქვენი დასვენება სწორად წარიმართა, იმიტომ რომ ეგ არის ყველაზე მთავარი. ძალიან დიდი მადლობა. რაც მთავარია, ვართ ინფორმირებულები და ზუსტად ვიცით ახლა როგორ უნდა დავგეგმოთ ჩვენი აგვისტო და სექტემბერი, ისე რომ ის რთული დაბნელების დერეფანიც რაღაცნაირად უფრო მშვიდად გავიგოთ. კიდევ ერთი ამბავი, ალბათ ამ პერიოდის მანძილზე ბევრი ინფორმაცია იქნება, რომ საქართველოს მეორედ მოსვლა დაიწყო. აქედანო გეუბნებით, რომ ჯერ არ დაწყებულა დრო არ არსებობს რთული პერიოდი, მით უმეტეს, როცა ჩვენ მაგალითად ანზორის სახით ყავს ესეთი არაჩვეულებრივი ადამიანი, რომელიც გვაიარაღებს ყველა საჭირო ინფორმაციით და მადლობა კიდევ ერთხელ ამ ყველაფრისთვის.